ბიბლიის სიუჟეტი თუ ვიცით, ამით მიხვდებით სამყაროს ვინ მართავს პროვიდენციულად. ღმერთი თუ არსებობს, მაშინ უნდა მართავდეს ისე არაფერი არ გამოვა. და თუ არ არის ღმერთი, მაშინ ვინ მართავს? თქიურად ეს დედამიწა თავისთვის ტრიალებს და ადამიანები მართავენ ქვეყანას. ეს არის აზროვნების სამუშაო თემა, მეგობრებო, მსოფლიო აზროვნება იგულისხმება. ჩვენ კიდე არაფერი ჩვენ ვართ ყანწი, არა პურიჭამა, დროსტარება და ძალიან ძაფრად აღვიქვამთ ციკლს ჩვენ. ეს არის ერი, რომელიც ციკლს როგორ ახვა, კივის და წივის რა. ძალიან წარმართულ საქართველოს თმების ხოკვა, ყველაფერი სულელური რა, აი რომ გადახედათ, აი ძალიან განიცდის ადამიანი გარდაცვალებას. ეს იქ სადა რწმენ აღდგომის? არ არის აღდგომის რწმენა. თორე აბა ასე როგორ მოიკლავ თავს. საფლავებზე სახლები დაიდგა ვიღაცეებმა, იყო ცოტა, მაგრამ მაინც იყო რა. რა სიცოცხლე ჩაქრა. ვისაც შვილი მოუკვდა, იმეება მღდელს. საფლავზე ათენ აღამებს და მკვდარი მისთვის არის ცოცხალი, სინონიმია. და თუ სადმე ვინმე კვდება გარეთ, ის გაგიჟდება ჭირის უფალი, რამენაირად ის ჩამოასვენონ. საფლავი და დამშვიდება ცოტა, გავახომე ხანდახან. გამიგდა საუბრობ საჭამს და გადა, ესე იგი მკვდარი აცოცხლებს ქართველს რა. დაბლა მიწაში გვამია და შენი საზრისი სიცოცხლისა ისაჯო საფლავი გაქვს. ძალიან ბევრს ვისაც საფლავია ძალიან განიცდეს რა უარა აქ. ამიტომ არის მოვაგროვე ძვლები და მკვდრები, ვინც ატყდება, მე ჩამოასვენებენ. რა ვიცი, ხლა ეგ თუ შეხედულება, ეგ ქრისტიანობა არ არის.